ვისი ზავია თბილისის საქალაქო სასამართლომ განიხილა თბილისის პროკურატურის შუამდგომლობა ბრალდებულ ბადრი ბიწაძის მიმართ გამოყენებული აღკვეთის ღონისძიების შეცვლის შესახებ. Როგორც მოგეხსენება, თბილისის საქალაქო სასამართლოს 2011 წლის 1 ივნისის განჩინებით ბრალდებულ ბადრი ბიწაძეს აღკვეთის ღონისძიების სახით შეეფარდა გირაო. გირაოს შეტანის ვადად კი განესაზღვრა 7 დღე. სასამართლოს მიერ დადგენილ ვადაში ბრალდებულის ან მისი სახელით სხვა პირის მიერ შესაბამის ანგარიშებზე გირაოს თანხა არ ყოფილა შეტანილი, რის საფუძველზეც შუამდგომლობის მოთხოვნა დაკმაყოფილდა და ბრალდებულის მიმართ გამოყენებული აღკვეთის ღონისძიება შეიცვალა პატიმრობით. აღნიშნული შუამდგომლობა და სასამართლოს მიერ გამოდანილი განჩინება არის უკანონო, ვინაიდან საქმეში არ არსებობს ფორმალური და ფაქტობრივი გარემოებები იმისა, რომ აღნიშნული შუამდგომლობა დაკმაყოფილებოდა და საერთოდ აღკვეთის ღონისძიება შეფარდებოდა. ვინაიდან საქმეში არის უამრავი დარღვევები, პირსა აქ დაცვის უფლება, ასე ვთქვათ, თავიდანვე წართმეული პროკურატურის მხრიდან. სახაზინო ადვოკატის მეშვეობით წარიმართა საქმე, როდესაც მე ჩართული ვიყავი საქმეში უკვე და არ მომეცა საქმეში, ასე ვთქვათ, მონაწილეობის მიღება თავიდან. დღეს რაოდენ გასაოცარიც არ უნდა იყოს, სახაზინო ადვოკატი ესწრებოდა ჩემ გვერდით და ჩემ დაყენებულ არც ერთ შუამდგომლობას არ ეთანხმებოდა.